საქართველოში კი პატიმართა რიგები თანახმად ბოლო გარემოებებისა აშკარად გაიზრდება და ამის დასტურია საქართველოს სამართალდამცავების გადაწყვეტილება. საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო ოპოზიციის 8 ლიდერის წინააღმდეგ, მათ შორის არიან ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, პოლიტიკოსები გიორგი ვაშაძე, ნიკა გვარამია, ნიკა მელია, ზურა გირჩი-ჯაფარიძე, ელენე ხოშტარია, მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე. საქმე ეხება სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადენილ მძიმე დანაშაულებებს. ცხადია და ამას ბევრი მართლობა არ სჭირდება, რომ ეს არის საქართველოს მოქმედი ხელისუფლების პასუხი ევროპას და ევროკომისიის დასკვნას. საქართველოსთან დაკავშირებით, სადაც არათუ ლეგიტიმაციაზე საერთოდ ქაღალდზე დატოვეს ჩვენი ევროპული ქვეყნის სტატუსის და მომავალი. მეტიც 3 დღის წინ, ვიდრე ევროკომისიის ეს გადაწყვეტილება დაიდებოდა, პროკურატურაში არც არავინ გეგმავდა მსგავსი არც ბრალდების წაყენებას და მით უმეტეს არც ამგვარი შინაარსის ბრიფინგის გამართვას. თუმცა საოჭრო თამასა თუ მაზანდა ასაწევია და აი ესეც დაალაგდა. დამატებით რაც გავარკვიეთ გენერალური პროკურორის ბრიფინგიდან გახლავთ შემდეგი რომ სხვადასხვა ქვეყნების მხრიდან სანქციები დაუწესდა მთლიანობაში საქართველოს 300-მდე მოქალაქეს და მათ შორის არიან პოლიტიკური თანამდებობის პირები, საჯარო მოხელეები და ცალკეული ბიზნესმენები. ცხადია, საქართველოში პოლიტიკურ პატიმართა რიცხვთან ერთად გეომეტრიული პროგრესიით გაიზრდება სანქცირებულთა რიცხვი, რაც გარკვეულ პიკურ მომენტში დაარტყავს ეკონომიკასაც. თუმცა პოლიტიკურად მუნშეყრილი თუ გნებავთ პოლიტიკური მუნშეყრილი საქართველოში ეკონომიკა არასდროს ყოფილა პრიორიტეტში, მაშინ როცა გადასარჩენია ძალაუფლება და მმართველობა თან ნებისმიერ ფაზად. სამწუხაროდ მორიგ ჯერზე ამ ფაზის გადახდა საქართველოს რიგით მოქალაქეებს და გადასახადის განმხდელებს მოუწევთ, რომელთაც უახლოეს მომავალში დამატებით გამოკვებავენ ათეული მილიონობით, დოლარის კორუფციული საქმეებით და ყოფილი ჩინოვნიკების დაჭერებით და პარალელურად ამას დააკომპენსირებენ ცხადია პოლიტიკური და მედია ოპონენტების დაწუსაღებითაც. აი ეს არის ის რეალობასთან მიახლოებული პროგნოზი, რომელიც უახლოესი თვეებისთვის შეგვიძლია გავაკეთოთ და ანჩენი გამოჩნდება.